Yeah. Talking that dark and my social or in a gabby or trip or so. Body David Scott, body shit hit Castro Marcelo, body shiro misev na kavši vzgevar čemo ero. Tweet rom kak i vse, teda kalaki s atmosfero. Zebra se kada vdivar da druarom šia čero. Erperov neba smart, hava kali balansi sirit. Mi ar viklav kovel tri uroba se dit khan sirit. Meshen na iri var periperi arči vzhorov kirit. Tardina betoni džungle vži vihvidze povel dirit. Da vwirit, kwekana isev panika šia. Aktualuri tema isev politikuri tama šia. Manipulire ben rom Prepsi se všia, da vezept kamosaval stuneta vistrak šia. Pirueli turi ima zeba velo debi čem tek tureps. Samar čem nepšit čem ohazav tvin mi ahal tureps. Da odhecli smere da ucuav tvin ras ahal tureps. Kolepši gi alba če ivane nahal manda tureps. Romeli ce greve ga klančav svinc mandata nas snis. Da obši jak še šeitans ta visim suhe zils. Romeli če sve neba zjare cema tkujla zils. Da je greve policija skada sem s nabom kanabis. Ჩვენ სკვეყანაში მაგრა ჭირს ძლიერია ის მხარე ვისი დანაც გარგაჭრის რეალობის სახვეზე დასმივანდო ხვადა გასულ პირს კურსის აწევას კი აბრალებენ ქვეყნის გასაჭირს ნეტა ვის ჯერა ზღაპრების დღემდე ისიც სამი ხსენი უკვე მე რამდენად დღემდე მე ხლა მინდა ცხოვრება რომ მალე არ დავბერდე და ამ ყველაფერზე არ ვიცი უკვე მე რამდენად უნდა ვწერდე ამოვიდა ხელში პლაკატები ლამაზ ფერში გაწყვეტილი წელში ფოტოსესია რთველში სოციალურ ქსელში გულები კომენტარები Tepsi albat rom movida rom mets movkhio monasterši da ikats momtkhoven albat akhal chem satsevros karkva moçvarva jebiani mrevli unda takeros pirveli kshi ambobde mkholot chem satsekzelos da mere mets dame mskavsebi albat sferebian makelos tamamad vegar ecevi papiros albat surta qovel kharze qualam rom masakinos sokski unda rom tsvilidan ubralot sesqliadinos isebien spirdeba meki vigebs vakinos mimartava humanori kanonis mimghebs dam შამდენი უზუსტობის მიმგნებებს თუ ვინმე დარჩა აკრძალული ხილი რომ არ იგემეს თავისუფლების ხაზი განაპისთან გადამიკეტეს გარგია თუ სოციალს არ ანახებ ბავშვებს მაგრამ ტელევიზორი მაინც გადმოცემს ნაშებს რომელიც პრინცესზე მეტად ელოდება რაშებს ფული კონდეს თავარია და წამოყიდის ბაშებს პრობლემების დედასთანავენ ისინი ვინც უფრებზე სამშობლოს სადღეგრძელოს სვამენ რამდენიმე ჩიქაში ერთმანეთს დაუნდობლად ჩამენ და ბევრი რომ არ ვიბაზრო პონჭი მაგრად ჩვამენ კათმის გაჟი ვამოსულა გეის კი არა თუმცა ზოგჯერ თვითონაც მოსულაც არა მარა არავის დამბაზრობს დარკრომში რა გაატარა როგორ იყო დარჩენილი მხოლოდ ბედის ანაბარა ამ ყველაფრით მაგრად სარგებლობს ისე ვოვა თუ მოინდომა ახლოს კი არა თბილისში შემოვა და ხდება აქაც რუსეთ თუ მეტად დიდი ხროვა ცუდია რომ რუსეთისგან გახსოვს მხოლოდ კარგი ცოლა შენ და გენდრა ჩემო ქვეყანა უკვე დიდი ხანია და სხვას ნუ აბრალებ ქართველო ეს მხოლოდ შენი ბრალია ვიცი უსაქმური ხარ და მისთვის არა ქცალია უნდა გიყვარდეს სამშობლო ეს ხომ შენი ვალია კლეო